Ну, раче ехеба ту винунда гахтес министрев да винунда гамхтарико ეს რატომ უნდა გუნდის ლიდერის გიორგი კვირიკაშვილის გადაწყვეტილება იყო ის არის პრემიერ-მინისტრი ის არის პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარე და შესაბამისად გიორგი მიიღო ეს გადაწყვეტილება რაჩე ეხება თვითონ სტრუქტურების სამინისტროების გაერთიანებას მინისტრების გადანაცვლებას ეს რა თქმა უნდა გუნდში იქნა განხილული პარტიაში იყო ამასთან დაკავშირებით მსჯელობა და ერთხმად იქნა გადაწყვეტილება მიღებული იმ იდეასთან დაკავშირებით რაც გუნდის ლიდერმა წარმოადგინა ყველა კანდიდატურა